სტანდარტული თეთრი კუბი უკვე წარსულია. სტანდარტული თეთრი კუბი არის მარკეტინგული სამყარო. ანუ ნახვამდის. ჩემ შემთხვევაში მე ამოცანა მქონდა გარემოსთან ფერწერის შეთანხმება. ანუ უნდა დავამეგობრო ეს ორი ძალიან რადიკალურად განსხვავებული. მე მგონი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს სინათლეს ამ დარბაზში. ეს დარბაზის ესე ავაწყე თავიდან იყო არტ ობიექტი, მე გახდა საგამოფენო სივრცე შემთხვევით, იმიტომ რომ სხვა დანიშნულება ჰქონდა. და შუქი რომელიც აქ შემოდის, არის ძალიან კარგი. და თან იცვლება შუქი, ეს თვითონ არის როგორც არტ ობიექტი, ეს სივრცე შეიძლება გახსნა კარები და ეს ქმნის იმ განწყობილებას, რომ ცვალებადია სირთულე. ის არის რომ შენ ხარ ძალიან ახლო გარემოსთან, white cube-ში არ ხარ, იქ შეხვედი და всё, აი კონცენტრირებული ხარ რაღაცა ობიექტებზე და კონცენტრაცია გაქვს. აქ ძალიან რთულია, ისედაც ჭრელია გარემო, იქ მთებია, იქ რაღაც ნივთიდებს, იქ ხეები ამოზრდილი. ანუ ეს მე მგონი ძალიან რთული ის არის მოსაგვარებელი, ოდესაც შენ амбиция გაქვს რომ შენ ამუშევარი ძალიან ახლოს რეალურ სამყაროსთან მივსადაროს. ამ პანდემიამ მე მგონი განახა რომ და დრო მოგცა თვითონ ადამიანს რომ ჩაიხედოს თავის თავში და გადააფასოს რა რაღაც მოვლენები თავისი ცხოვრება. რამდენად მომხიბვლელი დარჩება ის ძველი მიწიერი ფორმები, ხო? თქვათ პიგმენტი, თიხა, რაც ჩვენ პლანეტაზე მოიპოვება, ხო? ის ფერები. ხო, რამდენად მომხიბვლელი დარჩება, იმიტომ რომ მანქანაში ის ძალიან ამაზია და მომხიბვლელია და ტექნიკურად თან ისეთია, რომ შენ მაგას ვერ შეასრულებ, პროგრამა, ალგორითმი გჭირდება და ასე შემდეგ. თვითონ ნამუშევრები ყო აწყობილი იმ პრინციპით, რომ შენ ეს ჩარჩოც ისე არის გაკეთებული, რომ თქვენ რაღაციდან უყურებ, ან ტელევიზორიდან, ან კამერიდან, ან დამატებითი სივრცე და ნათება რომელიც მოდის იქიდან შეიძლება წარმოიდგინო რომ არის ეკრანის ნათება ან რაღაც ფლუორესენტული ნათება. ოღონდეს ყველაფერი ის ფერი ჭარბობს მაინც სულიერების ფერია. ამ შემთხვევაში ეს ორ მაგე ამოცანა მქონდა რომ ცოტა ხელოვნური განათებას გამიკეთებინა და ბუნებრივი ის ეგზისტენცია რაც გეუფლება, როდესაც ჩვენ ბუნებას უყურებ რა და რაღაც მომენტში ჩერდები. ხო შეიძლება და თქვა გეხმარა თანამედროვე ენა რა და რაღაცა ფიქსელება დაგეშალა ან გეხმარა კომპიუტერი, მაგრამ ამ შემთხვევაში საინტერესო არის თვითონ მსვლელობა რა მაგ მუშაობის დროს, როდესაც ჩვენ ფიქრობდი რომ რა შეგიძლია შენ გააკეთო უკეთ ვიდრე კომპიუტერმა, ხო? ანუ მე შემიძლია გავაჩერო მაშინ, როცა მე მომიწევა. ანუ ეს
მომენტია ჯერ ადამიანსა ანუ ჩემი თავისუფალი არჩევანი ჩვენ მეოცე საუკუნეში ვიხილეთ უტოპიები ქმედებაში ხო ანუ თქვა იდეალური ფორმა რომელიც არის თქვა სისტემა რომელიც არის კომუნიზმი ნახეთ როგორ შეიცვალა და იდეა ძალკე იყო ქმედება ძალკე იყო განახეს რომ აბსოლუტურად განსხვავებულია ხო იმიტომ რომ იდეისგან შორს არის ხო თქვა თუ ჩვენ მივყევით რაღაცა ცვლილებას ხო მონათლობელური წყობიდან ფეოდალურ წყობაზე მე კაპიტალიზმი მე სოციალიზმი მე კომუნიზმი აი ეს დანარჩენი ორი ხო ფორმები შეიცვალა მონათლობელობა რა დაიწყეს გამოყენება მხატვრული უტოპიების პოლიტიკოსებმა შეიძლება ვერ გაგვიგო და ეს არის სახიფა შენ როდესაც შეიძლება ხო რაღაც ახალში ყოველთვის რაღაცის გეშინია მაგრამ შენ ადამიანი თვითონ აკეთებს ამ ნაბიჯებს და კოსმოსში მიდის ხო და ჩვენ ზუსტად ამ მომენტში ვართ როდესაც არ ვიცით რა გველის მაგრამ ენერგია იმისი რომ რაღაც ახალი უნდა იყოს ყველა შიგნიდან აქვს რომ რაღაცა ახალი იწყება ძველი წავედა ჩემი წარმოდგენით შუქიდან მოვედი და შუქში წავალ და იმ შუაში ჩავდივარ შეცდომებს ვიმედოვნებ რომ შემოქმედებითი ენერგია ადამიანში გამოიმარჯვებს და ადამიანი როგორც შემოქმედი მოგვევლინება რა 21 საუკუნეში